ლეიბორისტული პარტია თელავის რეაბილიტაციის პროექტს აპროტესტებს და ხელისუფლებას რეკონსტრუქციის სასწრაფოდ შეჩერებას თხოვს. განცხადება თელავში გამართულ ბრიფინგზე პარტიის გენერალურმა მდივანმა გააკეთა. სოსო შატბერაშვილის თქმით, რეაბილიტაციის გამო ქალაქში ანტისანიტარიაა, მოსახლეობა შეზღვუდით, მიეწოდება ელექტროენერგია და სასმელი წყალიც. ვიწყებთ სახალხო რევიზიას მატყუარათა ნაკვალევზე. ჩვენ პრეზიდენტი სააკაშვილი დახვირდა, რომ რესტავრაციას მოახდნენ და უმოკლეს ვადაში, მაგრამ რესტავრაცია გაიწელა უსასრულოდ, რადგანაც მუშებს არ გადაუხადეს შესაბამისი ანაზღაურება და პირველი ეტაპი ჩავარდა.